იმას ეს არის დამოკიდებული ყველაფერი განათლების სისტემა, საგარეო პოლიტიკა, საშინაო პოლიტიკაც იმაზე თუ ჩვენ აღარ ვიქნებით მონურ მდგომარეობაში დასავლეთთან. დასავლეთის გარეშე დღეს სკოლის უკვე სკოლის დირექტორიანი ნიშნება რო არ იყოს შეთანხმებული ამერიკის საელჩოსთან ლამის. ეროვნულ ნიადაგზე დღეს არც სკოლა გვაქვს ჩვენ, არც უნივერსიტეტი და ჩვენ მერე გვიკვირს რომ რატო მოდის თაობა. მე მეშინია, იცით რა, ქართველი კაცი 10-დან 5 რატო უნდა იყოს ნარკომანი, ჩამპალი? რატო უნდა იყოს რაღაცა ყურებ გახრეტილი, გარჭობილი, გამორჭობილი? დღეს აი აფთიაქში მე თუ ყავთ ვინმე ახლობელი, კითხეთ ერთი რომ რამდენი ახალგაზრდა შედის რომ იმ ნარკოტიკული საშუალებების ის უნდა იყიდოს? რამდენი ახალგაზრდა შედის? იქა გოგოებიც უკვე და ჩვენ გვაქვს კატასტროფა და ამას არ ვაქცევთ ყურადღებას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს ეს ყველაფერი თანხდება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. დღეს სახელმწიფო სამსახურში ვერ დაიკავებს ვერავინ ადგილს, იმიტომ რომ თუ კი ეს იქა როგორც არის სახელმწიფოს ოდერები, არის ამერიკის ოდერებიც. ანუ თუ შენ გაქვს კონსერვატიული შეხედულება, ვერცად სახელმწიფოში ვერ დაიკავებ. რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლება თილობს რომ დააღწიოს ამას, მაგრამ ცოტა გაბედული მოქმედებები ჭირდება. რა საკვირველია ახლა ძალიან ისეთი კარდინალური სხვაობაა, მაგალითად წინა ხელმძღვანელებს შორის ახლა ღარიბაშვილის განცხადებები, კალაძის განცხადებები მოსაწონია და ნამდვილად გასაზიარებელია, მაგრამ უნდა საქმე ლაპარაკის ნაცვლად, ეს უნდა იყოს რეალურად ასახული საქმეში იმ მიმართულებით, რომ ჩვენ უნდა დავიცვა ჩვენი მომავალი თაობა. უნდა რაღაცა ჩატარდეს, რეფორმა დავარქვათ განათლების სისტემის და მთლიანად უნდა შეიცვალოს ხელმძღვანელობა, მთლიანად უნდა შეიცვალოს პროგრამა. დღეს არც ისტორია არის სწავლება, არც ქართული არის სწავლება წესიერად. მსოფლიო ისტორია შეიყვანეს, საქართველოს ისტორია, ეხა რაღაცა მე მგონი და არც რაღაცა რელიგიაზე ვთქვით და იმას რა ქვია, ყველა რელიგია უნდა ვასწავლოთ? არაფერი აქ, აი მე კიდე ახლა ვიღაცას გაუხარდა, წალენჯიხაში იხსნება კემბრიჯის სახელობის უნივერსიტეტიო. ეხლა რა გიხარია თქვენ საცოდავებო თქვენა? მაინტერესებს იქ იქნება ეს ამერიკელი ლექტორები და გამოვლენ ესენი სოდომისტები. აბა ეხლა ერდოღანს დაუშვებს იმას რომ იქ ამერიკული ფილიალები გაიხსნას? დღეს არ ჭირდება ქვეყანას ის რომ ოკუპაცია მოახდინოს იარაღი. ეს განათლებით ხდება. დღეს როდესაც ქვეყნის მოღალატეების გაზრდით არის დაკავებული ეს დასავლეთის აგენტურა საქართველოში, რა საჭიროა? უთოფოთ აიღებენ აქ ყველაფერს. დღეს აი პირდაპირ ვიზახი. ვიღაც ვიღაცები კონსერვატორობას რო იბრალებენ, ჯერ ეგერთიც არ ვიცი, ესეთი ქურდობა და ესეთი ყაჩაღობა მე არ ვიცი. ვიბძოლა ხალხმა ნაციონალების წინააღმდეგ, გაწიეს და დააყენეს ეს პორტირებული ნაცები და პიდარასტები. მერე ვიბძოლა ხალხმა ამ მართლა კონსერვატიული მიზნებით, აი ამ სოდომისტებისთვის წინააღმდეგ რუსულ-ქართული ურთიერთობებისთვის შემოაგრიხინეს კიდე ვიღაცები, რომლებიც ეხლა ლაპარაკობენ რომ ჩვენია ეს ფლანგიო. ჯო გვითვერი სწავლე ჭკუა, რამდენჯერ კისერი მოიტეხეთ პრეზიდენტებზე, პარლამენტში, ან ეს ფულების გადაყრა მაინც არ გენანებათ? ვიღაცა შექმნილი პარტიები რო არის, რომლებსაც ნული რეიტინგი აქვს, რატო მიეცით ასპარეზი სხვა იმ ადამიანებს, რომლებიც სახელმწიფოებრივად აზროვნებენ? პირადად მე თუ აქ რაიმე შენიშვნას გამოთქვა, ეს არ არის რომ მე ხელისუფლების მტერი ვარ, მე ვარ იმის მომხრე რომ გაიზიაროს ხელისუფლებამ, შენიშვნები მაქვს. და ჩვენ რას ვხედავთ? ჩვენ ვხედავთ თაობას, რომლებსაც მაგალითად მართლა იმისი არ იყოს უხარია რომ ზვიგენმა შეჭამა რუსი, რომლებიც დასდევენ რუს ტურისტებს, რომლებიც ესე იგი ლაპარაკობენ რომ პროგრამა არის ესეთი საავტორო უფლება და დაცვის ასოციაციამ შექმნა პროექტი რომ არ უსმინო რუსულ მუსიკას. და ერთი კაცი რატო ვერ დასაჯეთ მაინც გარეჯის დაცვისთვის საქმე აღძარით და ყველა დავკითხე ჩვენ, მათ შორის მეც, რომ გარეჯს რატო ვიცავდით? დავით გარეჯს და მე ვიცი ვინ არის შიგნით ჩაბუდებული მოღალატეები კიდე. და ჩვენ თუ გვინა ახლა დავით გარეჯი დავიბრუნოთ, ჩვენ თუ გვინა ჩვენი თაობა დავიბრუნოთ, თუ გინათ კიდე თქვენ თვითონ თავი შეინარჩუნოთ, ჩვენ თუ რუსეთთან არ გადავდგამთ ნაბიჯებს, არ გამორიცხული ახლა, აი მე ხელისუფლებას თუ ზურგი არ აქვს, ვერაფერს ვერ იცავს. ჩვენ რო აი გარეჯისთვის ბრძოლობდით, მაშინ კიდე შანსი იყო, იმიტომ რომ ყარაბაღის პრობლემა ქონდა აზერბაიჯანს და მაშინ ვიზახდი მე რომ მოდი ვიბრძოლოთ, მოდი გავატაროთ ის პოლიტიკა და მე მეონე ისა ყველაფერი კარგად იქნება, გაჩერდი, მოგვარდება. აი მოგვარდა, ორი წელი გავიდა უკვე. სად არის გარეჯი მაინტერესებს? სად არის გარეჯი დაბრუნებულია? სად არის ილიჩოვა და მის მენაშვილი არის დაჭერილი? ამ თემით ხო არჩევნები იქნა მოგებული? ვინმე სახსოვს გარეჯი საერთოდ დღეს? დავით გარეჯი? რატო აღარავის აღარ გახსოვთ თქვენ? და ვერც მოვაგონებთ ეხლა ეგ ღაკლი ალიანს ეხლა ის ტერიტორია დაგიცმოთ თქვენ. და ეს გარეჯის თემაც მომავალი თაობის გადარჩენად არის ყველაფერი დამოკიდებული.
იმაზე რომ ჩვენმა ხელისუფლებამ შეცვალო საგარეო კურსი. Მე ჩვენ ერთი რამე უნდა გავაკეთოთ უკვე. ჩვენ ხო აქამდე ლაპარაკობდით რუსულ-ქართულ ურთიერთობებზე, რომ უნდა წავიდნენ. Ეხლა ჩვენ უნდა მოღალატეებად გამოვაცხადოთ ყველა ის ადამიანი, ვინც კი ამბობს, რომ რუსეთს არ უნდა დაველაპარაკოთ და რუსულ-ქართულ ურთიერთობებს ეწინააღმდეგოთ. ესენი არიან ქვეყნის დაუძინებელი მტრები. Turkeci ro darbi khart ikada shrialeb da grialebt ma interesebs is turketi tu tvlit ro megobari ari ma interesebs romelma udidesi territoria tsaartu am kveqanas me ma interesebs turketan tu laparakut ai rusetan rato aruna dai laparakut tu tkve ragoniat ai piradat me ekhla ertis khvi ratkma una es omi ro midis ragatsa ki tsudia mara meores khvi am rusets ro gauchirda ertis khvi es sakartvelosvis ari zalyan magar imitoro chven ekhla vchirdebit rusets da erti rame itsodet es omi ro damtardeba chven șase victime noli. Da, cadat ghite, ești nabiji, halko, da, halati, adres, rodesat, ești nabiji, arit gmeva. Ca ugebaria, ești holaperi, ratu ardgam, tam. Da, ne-a dariș.